ზურა, რა შეიძლება გითხრა დღევანდელ ტურთან დაკავშირებით? ხო არ გაგიჭირდა ან შენი კონკურენტები როგორ ფორმაში იყვნენ და მადლობას ვის გადაუხდი პირველ რიგში ეგ მითხრა. კონკურენტებს რაც შეეხება, მხოლოდ სამნი ვართ წინ, დანარჩენები ჩამოგვჩნდნენ უკან, ზოგი რუსთავშია, ზოგი არც გამოსულა სახლიდან. ზოგი ინტერნეტშია. ეს ვიწყობ ძალიან მართალია ეხლა კილო 200-იანი დეტესვისტი. დეტესვისტი არა მაქვს. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. მერიას გადაუხადო. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქის მერიას, სულის ჩამდგმელებს. რომელმაც არაფერი გააკეთა ჩვენთვის. მაგრამ გზები ხო დაგვიგეს. რომელიც სიტყვიან ხაზში მიდგას, დიდი მადლობა. აგრეთვე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ოპერატორს, რომელიც ნერვებს მისმის მთელი გზა. რამდენად გაგიჭირდათ გზის გავლა? თქვენ გავიარეთ დაახლოებით 18 კილომეტრი. 18 კილომეტრი გავიარეთ, ხო არ. რამდენია? მე გაგიჭირდა კითხვაზე პასუხი ძალიან. 14 ისე 20 24 კილომეტრი გვაქვს გავლილი. უკვე 24, ეს ხო საკრალური რიცხვია. დაგვრჩა ოი საოცრება. 16 კილომეტრი ან 17-ის გავლა. ეხლა გადავდივართ ხრეშიან გზაზე და მერე მიწიან დატკეპნილ გზაზე გადავალთ. აღარ დაგვრჩა ძალიან რთული გზები, პროსტო ერთი ორი აღმართი დაგვრჩა ასავლელი. კი სამხედრო პოლიციაა. არ ვიცი რა მოხდება, შეიძლება.